დღემდე ვარ უკვე 73 წლის და ყოველდღიას დიდი მონდომებით, დიდი სიყვარულით, დიდი ხალისით მოვრბივა რეპეტიციაზე და მუშაობ აი ამ არჩეულებრივ ბავშვებთან. რაც აქ ქართულ მოცეკვავეს და რასაც აკეთებს სცენაზე, შეიძლება ის მოძრაობა და კონკრეტული ცეკვა სხვამაც შეასრულოს, მაგრამ ის მუხტივე არ ქონდეს, რაც აქ ქართულ მოცეკვავეს. იმიტომ რომ სისხლში აქვს და გენეტიკაში აქვს ის, რასაც აკეთებს. ეს არის ჩვენი სულიერი და ზნეობრივი და კულტურული მდგომარეობის გამოხატულება, ასე რომ ვთქვათ. აბსოლუტურად არ უნდა ირხეოდეს ქალის ტანი, მისი კაბა, მისი სხეული. მხოლოდ აი რაღაცა რამოდენიმე მოძრაობით უნდა გამოხატოს მანდილოსანმა, რომ ის არის ქართველი.